ამბებიდან, რაც ამ პროცესებში წარმოიშვება. Შემდგომი კითხვა იყო ქალბატონი ანა ნაცვლიშვილის, რომელიც სიმართლე გითხრათ, მე ვერ გავიგე. გამომდინარე იქიდან, რომ ქალბატონმა ნაცვლიშვილმა ბრძანა, რომ თითქოს და ჩვენ არაფერი გვითქვავს ევროკავშირზე, რაც არ მინდა მე ხა ისეთი ეპითეტი გამოვიყენო, რომ ტყუილია, ალბათ ქალბატონი ანა სხვა საკითხებით უფრო იყო ქართული. Და მან ვერ გაიგო ის, რომ ზუსტად ოთხჯერ ვახსენე ევროკავშირი. პირველი ეს იყო ევროკავშირის სამართალთან ჰარმონიზაციის ერთიანი სახელმწიფო პლატფორმის დანერგვა, რაც თავისთავად არის უნიკალური ინსტრუმენტი და ნამდვილად დაეხმარება ყველა სახელმწიფო უწყებას იმაში, რომ ბევრად სწრაფი და ეფექტიანი იყოს ევროკავშირის სამართალთან ქართული სამართლის ჰარმონიზაციის პროცესი. Ასევე ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ მეტი ინტენსიურობით გაგრძელდება ევროკავშირის სამართლებრივი აქტების თარგმნა ქართულ ენაზე, რაც როგორც მრავალი იურისტს, ასევე ყველა სხვა დაინტერესებულ პირს მისცემს იმის შესაძლებლობას, რომ ქონდეს სრული წვდომა ევროკავშირის სამართლის ბაზასთან. Ასევე იმაზეც ვისაუბრე, რომ სასწავლო ცენტრის ბაზაზე შეიქმნება ევროკავშირის სამართლის ცენტრი, აქვე იმასაც გეტყვით, რომ უკვე დასრულდა ტენდერი, რომლის და ახლა დაიწყება უკვე სარემონტო სამუშაოები და შენდება ჯიქიაზე მდებარე იუსტიციის სასწავლო ცენტრზე კიდევ ერთი სართული, რომელიც იქნება უნიკალური ბიბლიოთეკა ყველა იურისტისთვის და შესაბამისად იქ გაიხსნება ასევე ევროკავშირის სამართლის ცენტრი. Და მეოთხე, რაზეც ვისაუბრე, ეს იყო პარტნიორ სახელმწიფოებთან სამართლებრივი თანამშრომლობის გაფართოება, მათ შორის ჩვენ გასულ წელს ჰქონდა სამართლებრივი ფორუმები გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასთან, ჩეხეთთან და წელს ვაპირებთ ასევე, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის კიდევ ერთხელ გამეორებას ამ სახელმწიფოებთან. როგორც მოგეხსენებათ, ამ ეს სამართლებრივი ფორუმები ითვალისწინებს სამართლებრივი ფორუმის ჩატარებას ერთ წელიწადს საქართველოში, ხოლო შემდგომ წელიწადს უკვე შესაბამის ქვეყანაში და ბუნებრივია, ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს ევროკავშირთან დაახლოებას. Მე ვისაუბრე ამ ოთხ პუნქტზე, თუმცა ქალბატონმა ანამ ეს ყველაფერი ან არ, ან ვერ შეისმინა. Მე ამაზე, რა თქმა უნდა, არ მაქვს სამწუხაროდ პასუხი, თუ რატომ ვერ გაიგო მან. Მერე ასევე ენერგია დაიწუნა, რა ვქნათ, ეხლა აქ მუსტანგების ღმოილით არ შემოსულ ვართ პარლამენტის ეზოში და შეიძლება ეს ეწყინა ქალბატონ ანას, ნუ ეს, რა თქმა უნდა, მისი შეფასების საგანია. Შემდგომი კითხვა ასევე ქალბატონი